დახმარება გზაშია, ირანელო პატრიოტებო, განაგრძეთ პროტესტი, დაიკავეთ თქვენი ინსტიტუტები, ტრამპი პროტესტის მონაწილეებს მიმართავს. მან ირანელ მაღალჩინოსნებთან ჩანიშნული ყველა შეხვედრა გააუქმა. დაიმახსოვრეთ მკვლელებისა და მოძალადეების სახელები, ისინი დიდ ფასს გადაიხდიან, აცხადებს ამერიკის პრეზიდენტი. რაც გულისხმობს ის დახმარებაში უცნობია, თუმცა ერთ-ერთ ვერსიად საჰაერო თავდასხმა განიხილება. ბრიტანეთი ირანის წინააღმდეგ დამატებით სანქციებს დააწესებს, ამის შესახებ საგარეო საქმეთა მინისტრმა ივეტ კუპერმა განაცხადა. მისი თქმით, ირანის წინააღმდეგ ახალი სანქციები შეეხება ფინანსურ, ენერგეტიკულ, სატრანსპორტო, პროგრამულ და სხვა მნიშვნელოვან ინდუსტრიებს. საფრანგეთი, გერმანია, დიდი ბრიტანეთი, ფინეთი, დანია, ევროპული ქვეყნები ირანის ელჩებს იბარებენ და პროტესტის მონაწილეების მკვლელობების ფაქტებს ოფიციალურად აპროტესტებენ. ამის ფონზე რუსეთის ზახაროვას საშუალებით განცხადებას ავრცელებს და ირანის შიდა პოლიტიკურ პროცესებში დესტრუქციულ ჩარევას გმობს. 5 წელიც იჯდება და ისე იჯდება, როგორც მამაკაცების ხედან, ამბობს ღარიბაშვილის ადვოკატი მსჯავრდებულ ექს-პრემიერზე. უფლებადამცველის თქმით, ნომერ 12 პენიტენციურ დაწესებულებაში მასაც ჩვეულებრივად ისე დახვდნენ, როგორც სხვა პატიმრებს. ადვოკატის განმარტებით, ღარიბაშვილი თავს მხნედ გრძნობს.